მშვიდობის პატივცემულო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით. ეთერშია ჩვენი გადაცემა ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა. მე გახლავართ თემურ შენგელია და ჩვენ როგორც ყოველთვის ჩვენს გადაცემებში ვაშუქებთ იმ მიმართულებებს, რომლებიც სავალდებულო არის იმისათვის, რომ ადამიანი ინფორმირებული იყოს, როგორ და რანაირად უნდა შეინარჩუნოს თავისი ჯანმრთელობა, რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ყოფიერებისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ბატონი ალექსანდრე პაპიტაშვილი. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის ბატონო ალექსანდრე. მოგესალმებით გულმაყურებელს. ბატონი ალექსანდრე გახლავთ სამედიცინო უნივერსიტეტ გეომედის პროფესორი. იგი ამავე დროს არის მიანობა გინეკოლოგიის ეხოსკოპიის საერთაშორისო ექსპერტი. საქართველოს მეცნიერთა და სპეციალისტთა ასოციაციის მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და რამოდენიმე სამედიცინო უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი უკრაინის, უზბეკეთის, ბელორუსიის და სომხეთის. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობის ბატონო ალექსანდრე და ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ გამონახეთ დრო იმისათვის, რომ ჩვენ და ჩვენს მაყურებელს ვესაუბროთ იმ საჭიროებო თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსახლეობისათვის. თუ თქვენი ნება იქნება ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ინტერესი არის ამ ბოლო პერიოდში. საერთოდ ზოგადად ყოველთვის იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში კერძო სექტორმა ძალიან მოიმატა, ძალიან ასე ვთქვათ, თავისუფლების ძალიან მაღალი ხარისხი აქვთ თავიანთი მოქმედებების და ამ თვალსაზრისით აი რა მდგომარეობაა სანიტარული ზედამხედველობის კუთხით. აი ეს საკითხი თუ არ იქნებით წინააღმდეგი, რომ გავშალოთ და ზოგადად რას წარმოადგენს სანიტარული ზედამხედველობა, რა მნიშვნელობა აქვს ის თითოეული ადამიანის, თითოეული მოქალაქის ცხოვრებისათვის და ასე ვთქვათ, მისი ჯანმრთელობისათვის და რამდენად შესაძლებელი არის ჩვენი პოზიციების დაფიქსირება და ამისი ასე ვთქვათ გახმოვანება. მადლობთ შერჩეული თემისთვის. მადლობთ რომ მომიწვიეთ. რა თქმა უნდა, უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს და უდიდესი, მე ვიტყოდი, გავლენა ადამიანთა ცხოვრებაზე. წარმოიდგინეთ, რა ხდებოდა დედამიწაზე ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში. ანტისანიტარია ეხლა შემოვიდა, თორე სიბინძურე დასაწყისში განსაკუთრებით. ნაგავი არ იყო არაფერი სახელმწიფოს მიერ ეს ყველაფერი მოგორებული. ამიტომაც შეიქმნა სოფლიოში, წამყვან ქვეყნებში ისეთი ცნება, როგორც საზოგადოების სანიტარული მონიტორინგი. ესე იგი, ამის გარეშე საზოგადოება მოწინავე, რა თქმა უნდა, ვერ ვითარდებოდა. საკმარისი იყო მხოლოდ იმ წესების დაცვა, რომელსაც გადაგებდნენ ექიმები იმ დროს სანიტარულ წესებს, ეხლა რასაც ვეძახით სანიტარულ წესებს და მოისპო უმრავლესობა მძიმე ინფექციური დაავადებების. ეს იქნება შავი ჭირი, ეს იქნება ქოლერა და ასე შემდეგ, ტიფი. ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში ტიფით იღუპებოდა უამრავი ხალხი.
პირადად ჩემი ბებია და ბაბუა ახალგაზრდები იყვნენ, ორივე ერთ დღეს გარდაიცვალნენ ტიფით. კიდე რევოლუციამდე, ახალგაზრდები. შემდეგ, როცა ნახეს რა არის საჭირო, ნახეს რა უნდა გაკეთდეს, შემოიღეს ესეთი მე ვიტყოდი თავისებური დაცვის წესები, მდგომარეობა გაუმჯობესდა. არ ვიძახი საყოფაცხოვრებო კი ბატონო, მე არ ვიძახი სანიტარულ ნორმებზე, რომელიც ეხებოდა სამედიცინო დახმარებას. მე ვიძახი ყოველდღიურ ნორმებზე. მხოლოდ ის რომ ხელის დაბანა იყო შემოღებული. უკვე უზარმაზარი საქმე კოჭნაწავის ინფექციები პრაქტიკულად ხელის დაბანა როგორც სავალდებულო? რა თქმა უნდა, სავალდებულო. ეს იქნებოდა სახლში შემოსვლისას რაღაც საქმის კეთების შემდეგ რა თქმა უნდა და სანამ საქმეებს მიიღებდი. არ იყო კიდე დადგენილი რომ წარმოიდგენ ჯერ მე-20 საუკუნის დასაწყისში საბოლოოდ რა დაავადებები რით არის გამოწვეული. მაგრამ ამ წესებმა სიტუაცია გაუმჯობესეს ბევრად, ვიდრე ესე იგი არსებობდა. მედიცინაში კიდე ზემილვეისის შემოღება ხელების დაბანის თვალსაზრისით სხვადასხვა მანიპულაციების წინ მაგალითად მიანობაში შეამცირა ორსულთა სიკვდილიანობა 80%-ით. თითქმის ყოველი მესამე მშობიარობის შემდეგ უпростоრეთ მელოგინე იღუპებოდა ინფექციური დაავადებებით. ძირითადად რო იძახოდნენ ორსულთა ციებ-ცხელება, ყოველი მესამე. ამაზე ახლა ცალკე შეიძლება მთელი გადაცემის გაკეთება ზემელვეისზე და საერთოდ რა გააკეთა, როგორ გააკეთა, რა ბედი ეწია და როგორ დევნიდნენ. მაგრამ ახლა ვენაში მაგალითად არის მისი მუზეუმი და დგას ძეგლი. სადაც აწერია დედათა მხსნელი კი. პრაქტიკულად ესე იგი ითვლება რომ ეს კაცი არის ანტისეპტიკის მამამთავარი. თუმცა შემდგომში დამტკიცება არ შეეძლო, იმიტომ რომ არ არსებობდა მეთოდები მიკრობების იმის ნახვის. მხოლოდ ლისტერის და პასტერის იმის უკვე შემდეგ შრომების გამოკვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ ის იყო მართალი და ეს იყო აუცილებელი. რაც ეხება საყოფაცხოვრებო მომენტებს. წარმოიდგინეთ, იმდენად გავითარდა ეს წესები, რომ ჩამოყალიბდა მთელი მეცნიერება, სამედიცინო მეცნიერება და დაარქვეს მაგ სამედიცინო სანიტარული სამსახური. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენთანაც 2003 წლამდე სამედიცინო უნივერსიტეტში, უკვე უნივერსიტეტი იყო მე მგონი, არსებობდა ფაკულტეტი, სანიტარული ფაკულტეტი. და სადაც სწავლობდნენ ამ დარგს. წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ სანიტარული ექიმი გამოდიოდა ამ ფაკულტეტის კურსდამთავრებული. რას ნიშნავს კიდევ ერთხელ მე გამომიორო, რომ ექიმი ჯერ ერთ-ერთი უამრავი განხრა არსებობს ამ მიმართულებით. არის ზოგადი ჰიგიენა, მეცნიერება, რომელიც პროფილაქტიკური მიდგომით აღწევდა იმას, რომ კი არც იყო საჭირო ადამიანის კურნალობა დაავადებული, არამედ ადამიანი ავად არ ხდებოდა. ამით იზოგებოდა დრო, იზოგებოდა
ჯანმრთელობა და ფინანსები, რა თავარია. სახელმწიფო არ ხარჯავდა იმდენ ფულს კურნალობაზე, იმიტომ რომ არ ხდებოდა ალბათ ადამიანი. იყო ზოგადი ჰიგიენა, კვების ჰიგიენა, სკოლის ჰიგიენაც იყო, სამხედრო მე ჰიგიენა. რამდენადაც მახსოვს მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ, ყველა მიმართულებით იყო ჰიგიენის რადიაციული ჰიგიენა შეიქმნა 50-იან წლებში. კი. და აი ამ რადიაციული ჰიგიენის მეშვეობით 50-იან წლებში, როცა თბილისი დაფარებული იყო რადიატიული ღრუბლით, რომელიც სემიპალატისკენ და საერთოდ მოვიდა და თბილისში რადიაციული ფონი გაიზარდა 20 ჯერ. ტელევიზიაში და ისე ვთქვათ პრესაში და რადიოში გამოცხადებულმა რაღაც პატარა მაინც სიტუაციებმა ეგ არ მისცეს უფლება იმისა, რომ მოსახლეობა გადასახლებული ყოფილიყო თბილისში, სხვა ადგილას მოხდებოდა ეგ. მე ვიყავი ბავშვი მაშინ და ძალიან კარგად მახსოვს, როგორ მოვიდა იმ დროს ტალახიანი წვიმა. მახსოვს პირდაპირ ესე იგი ეზოში ფანჯრებზე იყო ტალახიანი წვიმა და ბავშვები ხელებს უშევდნენ იმას და წარმოიდგინეთ. რა იმის შემდეგ ონკოლოგიური დაავადებების რიცხვმა მოიმატა საქართველოში 5 ჯერ. ძალიან ცოტა იყო სხვა ქვეყნებთან, სხვა რესპუბლიკებთან შედარებით. მოიმატა ესე იგი 5 ჯერ. რადიაციული ფონი ახლა ნორმასთან შედარებით მთელ სოფლიოში 2 ჯერ მეტია. თბილისში ალბათ კიდე მეტი კი. ახლა ეს მხოლოდ რაც ეხება რადიაციულ ჰიგიენას. მაგრამ ვინ უნდა გაატაროს და ვინ უნდა უზრუნველყოს ეს ღონისძიებები? ჩვეულებრივმა ადამიანმა, მათემატიკოსმა, ფიზიკოსმა, ან მუშამ ქარხანაში, ექიმმა. მხოლოდ ექიმმა, იმიტომ რომ ექიმს შეუძლია სწორედ შეაფასოს და სწორედ მიუდგეს ამ პრობლემას. 2003 წლამდე არსებობდა საქართველოში რაიონირება, იყო ეგრეთ წოდებული სპეციალური განაყოფები, ყოველ რაიონში იყო ეგრეთ წოდებული სანსანიტარული სამსახური, სანეპით სადგურებს ეძახოდნენ მაგათ, სანეპით სადგური. და რატო იყო ეგ საჭირო? ეს ხო არ შეიქმნა მხოლოდ სურვილით, ან გაუგებარი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ყველაზე ეფექტური ეს გამოდგა. ამოწმებდნენ ყველას, ვინც მუშაობდა ხალხთან, დაწყებული გაზეთების კიოსკებში გამყიდველებიდან დამთავრებული, ესე იგი რესტორნებით, სადაც ესე იგი კონდა სურსათთან და ხალხთან. სამედიცინო დაწესებულებებში ამოწმებდნენ ექიმებს, ექთნებს, სანიტრებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. გარდა ამისა, ამოწმებდნენ სურსათს, რაც იყო მთავარი, ხარისხს სურსათის, დაბინძურებას მიკრობულს. არის თუ არა იქ რამ ისეთი მიკრობული ან ტოქსიკური, რაც ავნებს ადამიანის ჯანმრთელობას. ტრანსპორტში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს იყო მთელი სამსახური შექმნილი და მთელ სოფლიოში დღემდე მუშაობს. უფრო მეტი თვისება და მეტი უფლება აქვს. მაგალითად, საფრანგეთში სანიტარულ სამსახურს ეწოდება სანიტარული პოლიცია. იქამდე არის მისული. სამწუხაროდ, გაუგებარი მიზეზის გამო ეგ სამსახური 2003 წლის შემდეგ საქართველოში არ არსებობს. გაუქმეს და პრაქტიკულად არ არის. რა შემოვიდა 2012 წლის შემდეგ? შეიცვალა რამე თუ არა, როცა შეიცვალა მთავრობა? არაფერი არ შეცვლილა. სამწუხაროდ არ შეცვლილა. საჭიროა თორე შეიცვალოს. საჭიროა. რატო არ აკეთებენ? აი გვაქვსო იძახიან ჩვენ სურსათის
კონტროლის სააგენტო. მაგრამ ვინ მუშაობს იქ? ექიმები არიან? და ეგ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეკუთვნის. ხო? ჯანდაცვას არა. ექიმები რო არ არიან, ეს იმას ნიშნავს, რომ ვერ შეაფასებენ სათანადოდ მდგომარეობას. ეს ერთი. მეორე, რაოდენობა. წარმოიდგინეთ, თელ საქართველოს მსოფლიოშიც ეგრეა დღემდე. საქართველოს ყველა რაიონში იყო თავისი სანეპინსადგური. კიო, ესაო, ეს იყო კორუფციის წყარო. კორუფციის წყარო ყველაფერი იყო. მათ შორის პოლიცია, მაგრამ 2003 წელს რო დაიწყო რეფორმა პოლიციაში, გამოსწორდა. და რატო გაუქთა მაშინ სანიტარული სამსახური? პოლიცია ხო აღარ არის კორუფციის წყარო. ისეც ყოფილიყო ისე და ესე იგი ჩატარებული იყო ეს რეფორმები და აღარ იქნებოდა იქაც. კი ბატონო, ცნობებს ყიდულობდნენ, ისაო, მაგრამ ხო შეიძლებოდა გამოსწორება. ხო არ შეიძლებოდა წყალს ესე იგი ბავშვი გადააყოლო. შეუძლებელია. რაოდენობა, რამდენია ეს სურსათის კონტროლის სააგენტოს შტატი? ყოფნის? და როგორ უნდა განაწილდეს საქართველოში, მე არ ვიცი რამდენია, მაგრამ რამდენად მე მითხრეს, ეს არაზუსტი მონაცემებია, მთელ საქართველოში 500 კაცზე მეტი არ არის. როგორ შეიძლება? ანუ ეს სამსახური თბილისის გარდა კიდევ სხვა არიან, რაიონებში არიან, შეუძლებელია თბილისიდან წავიდეს და იქ შეამოწმოს. კიდე კაი ეს მაინც არის. მაგრამ 500 კაცი რას ეყოფა საქართველოს, როცა წარმოიდგინეთ სანეპიდსადგურში, ერთ სანეპიდსადგურში რაიონის მუშაობდა 20 ექიმი. 20 ექიმი. და კიდე რამდენი დახმარე პერსონალი. და როცა საჭირო იყო ეპიდემიები იწყებოდა ან სხვა სიტუაციები, იყო თქვა სტიქიური მოვლენები, იზრდებოდა ეს რაოდენობა, მოყავდათ. კიდე ამატებდნენ. რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ესე ვთქვა დამხმარე პირები, არამედ მობილიზაცია ხდებოდა ექიმების. ექიმების კიდე მე და ხაზი გაუსვა. მეგობრებო, თუ ეგ სიტუაცია არ გამოსწორდა, თუ არ დაიწყო რაღაცა ცვლილებები ამ მიმართულებით, ესე იგი ჩვენ დავრჩებით იგივე დონეზე, რაზეც ესე იგი ჩამოსული ხალხი არა მხოლოდ გაკირვებულია, არამედ იცინიან, როგორ თქვენთან სამთავრო სამსახური არ არისო და როგორ ხარ ცოცხლებიო კიდევ. აი სტუმრები ჩამოდიან ჩვენთან და გვეკითხებიან ამას. არა, როგორ არ არისო, რა ეცინებათ. არ ყოფნით ციცილად, ესე იგი ეგ სიტუაცია. ნუ სანიტარული ზედამხედველობის სამსახური სახელმწიფო სტრუქტურა უნდა იყოს. იყო ყოველთვის და უნდა იყოს. კერძო სანიტარული სამსახური ეგ არ არსებობს, როგორც არ არსებობს მაგალითად ცხელი კარაქი. აბსოლუტურად გეთანხმებით და გამომდინარე იქიდან რა მდგომარეობაში ჩვენ ვართ, რომ სახელმწიფო პრაქტიკულად ასე ვთქვათ, ნიველირებული არის ამ მიმართულებით, სახელმწიფო კონტროლი არ არსებობს. და რამდენს კარგავს მე სახელმწიფო ამით? მილიარდებს თუ არა, მილიონებს მაინც კარგავს, იმიტომ რომ ის პროფილაქტიკა, რომელიც უყოფილო ამ სასახურის მუშაობის ეს შედეგად მიღებული არ არის, ალბათ ხდება ხალხი. რასაკვირველია. როდესაც ხალხი იმ შიშით, რომ კოვიდის ვირუსი მაგას ესე ვთქვათ მოსპობს, დაიწყეს ხელის დაბანვა. და წარმოიდგინეთ, ეს ცნობილია, რომ კუჭნაწლავის ინფექციები შემცირდა კოვიდის შემდგომ პერიოდში დაახლოებით 100 ჯერ. ჩვეულებრივი ხელის დაბანა. რომ ვეუბნება, სახში მოდიხარ, დაიბანე, იქ წახვალ, დაიბანე. ჩვეულებრივი
აი ამ მომენტმა. და ეს ჩვეულებრივი ნორმა იყო ჩვენთვის ხო მანამდე და ყველა ესე იქცეოდა. ხო და ეს თუ არ იქნა აღდგენილი, არ ვიცი რა წესით, როგორი მასშტაბით, მაგრამ აუცილებელია. თავრობა კიდე დაკარგავს მილიარდებს თუ არა ასობით მილიონებს მაინც ამ რომელსაც გამოყოფს ჯანდაცვისთვის, ამ პროგრამებისთვის. მე მიმართავ თავრობას, დაფიქრდით. გჭირდებათ იმდენი ჩვენი თანხა, რომელიც გადასახადით თქვენ იღებთ, დავხარჯოთ იმაზე, რაც შეიძლება იყოს დაცული ამისგან, უბრალოდ ადამიანი. რომელიც შეიძლება იყოს, ესე ვთქვათ, არა დახარჯული, იმიტომ რომ ადამიანები ალბათ არ გახდებიან. რასაკვირველია. ვითომ უბრალო მომენტია, მაგრამ რატომ ჩვეულებრივად ეკონომიურად არ იმაშვებიან, არ ვიცი. ჩვენ კარგი მინისტრი გყავს, ეხლა ვერ თქვი ვერაფერს. ჭკვიანი კაცია და წესიერი კაცია. დაფიქრდეს, უთხრას თავრობას, რომ მოდით რა რაღაცა გავაკეთოთ, რომ იმდენი ფული აღარ დაიხარჯოს ამ კურნალობაზე, ამ პროგრამებში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იზრდება და იზრდება ყოველწლიურად. იმიტომ რომ უკეთესობისკენ არ არის. ავიღოთ სურსათი. ავიღოთ სურსათი. რა შემოდის და ვინ აკონტროლებს ამას? არავინ არ იცის. 2005 წელს იმ თავრობის დროს იყო მიღებული დადგენილება, რომ აიგრძალოს საზღვარგარეთიდან შემოსული პროდუქციის შემადგენლობის კონტროლი. და არ აიგრძალოს, ვინც ამას გაბედავდა, სისხლის სამართლის, ესე ვთქვათ, დევნას განისტიდა. შეიცვალა რამე? ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო 2014 წლამდე. მე არ ვიცი. გაუქმდა თუ არ გაუქმდა ეს დადგენილება. თუ არ გაუქმდა, გასაუქმებელია, თუ ეს მავნებლობაა. რას ბაბატიეთ ამ ჟარგონის რას გვტენიან იქიდან? ჩვენ გვერდზე მდებარე ქვეყნებიდან. არ ვიცით. რას გვაჭმევენ ის რომ შემოდის და უკონტროლოდ შემოდის, თუ შემოდის ახლა უკონტროლოდ. იმიტომ რომ შეუძლია სრული კონტროლის სააგენტომ ყველაფერი ის რაოდენობა რომელიც შემოდის ის შემოწმოს. არ ყოფნის უბრალოდ საკუთარი ძალები. აქ საკუთარ ძალებზე არ არის, უბრალოდ კანონი არის მიღებული, რომ არანაირი შემოწმება და კონტროლი არ მოხდეს იმ საზღვარზე. სანამ შემოვა. რასაკვირველია. რო შემოვა, მე ვითომ უნდა გავაკონტროლო, რა აკონტროლებენ ყოფნით ძალები? რამდენადაც ვიცი არა. არა. ამიტომ არ ვიცით. ერთ პერიოდი იყო ძალიან კარგად მახსოვს. ჩვენ კონფერენციებს ვატარებთ ყოველ წელს. ესე იგი საქართველოს ექიმებისთვის, ყველასათვის. და იქ მოყვეს ჩვენმა კოლეგებმა ფოთიდან, რომ ერთ შესანიშნავ დღეს საბაჟოზე ატყდა საშენელი განგაში. ესე იგი, ხმოვანი სიგნალები, სირბილი, მთელი ამბავი და თქვენს რომ ატომური ბომბი შემოიტანესო. ნუ რა თქმა უნდა ეს გადაჭარბებული იყო, მაგრამ აღმოჩნდა რა. მაშინ ამერიკელების მიერ იყო შემოტანილი დანადგარი, მათ ეს სჭირდებოდა, იმიტომ რომ სურსათი მიდიოდა ავღანეთში და ყველაფერი კონტროლი საჭირო იყო. არ ვიცი ახლა დარჩა თუ არა ეს დანადგარი, რადიაციულ ფონს ამოწმებდა. და რაღაცა პროდუქტების რადიაციულ ფონს. ნებისმიერი საქონლის, ნებისმიერი ტვირთის, რომელიც გადიოდა საბაჟოზე. აქიდან გადიოდა. იქიდან შემოდიოდა ჩვენთან. იქიდან რომელიც შემოდიოდა. გადიოდა, გამოდიოდა. და რა მოხდა ახლა წარმოიდგინეთ. მოვარდნენ იქ ამერიკული სპეცსამსახური იყო.
რომელიც ესე მოვარდნენ ატყდა მთელი ამბავი. დაიწყეს ეს მოიყვანეს სპეცრაზმი, რომელიც ამას თავისი სკაფანდრები დეიმით რომ შეამოწმებინა, რამე მართლა არ იყოს ესეთი. მაი თუ მართლა რაღაც ბომბი. აღმოჩნდა რა. აღმოჩნდა რომ რომელიღაც ფირმამ საერმელიღაც ქვეყნიდან შემოიტანა ბანანები. რა შუაშია მე ვიტყვით ბანანები. და რა შუაშია ასეთი აღმოჩნდა ის ბანანები გზაში რომ არ გაფუჭებულიყო. მათ ამუშავებდნენ რადიაციული მტვერით. და ინახავდა კარგად ეგ. წარმოიდგინეთ, რამდენი წლის განმავლობაში ეს რო შემოდა, სანამ ეს დანადგარი იქნებოდა, სანამ შემოწევდნენ, კლავდნენ მოსახლეობას. და მე გვიგვეს, რატოა ონკოლოგიურ თქვა ბავშვთა ონკოლოგიაში ამდენი პაციენტი ეხლათ. რა შამდით? რამდენ ეს მხოლოდ რადიოაქტიული ნივთიერებები. რომელ წელს მოხდა ეს? ეს იყო სუსტად არ მახსოვს, მაგრამ ეს იყო წინამთავრობის დროს. წინამთავრობის დროს. ნამდვილად იყო. და მოყვეს და ანუ ეს დანადგარი შემოდანილი იყო საქართველოში და ასე ვთქვათ საქართველოს დაიწყო მუშაობა და რომელიღაც დღეს მუშაობიდან დაანჩქარა მოხდა ეს ამბავი ატყდა განგაში. დიახ. მე რა თქმა უნდა იმიტომ რომ ტვირთი დიდი იყო ეს იყო ასეთი არაპატარა და არა თქვათ დოზიმეტრები პატარები ხელის დოზიმეტრები არა დიდ დანადგარი. ანუ მე მაინტერესებს ეს დანადგარი დღესაც ფუნქციონირებს? არ ვიცით. არ ვიცით. ამიტომ თქვი რომ ან არის, ან არ არის. წაიღ შეიძლება უკან წაიღეს. არ ვიცი. მაგრამ ყოველი შემთხვევისათვის ეს იყო. ეს რაც რადიოაქტიურ ნივთიერებებს ეხება და თქვა დიდი რაოდენობით თვით ეს აი მაგალითად სატვირთო მანქანა შემოდის. ყველა ხუთს იქიდან ვერ ჩამოიდგებ და არ დაიწყებ პატარა დოზიმეტრით შემოწმებას. შეუძლებელია, როცა 100-ით შემოდის, ესე იგი დღეში ესეთი მანქანა თქვა. თურქეთიდან გინდა ირანიდან ხლა არ შემოდის ალბათ, ირანიდან უამრავი შემოდიოდა სურსათი. ხო, ნუ ეხლა ომის მდგომარეობაა და ეხლა შეიძლება შეეჩერებულია, მაგრამ შეიძლება არც იყოს შეჩერებული. შეიძლება არ იყოს შეჩერებული. ყველაფერი ისაა. ეს მხოლოდ ერთი მომენტია. მეორე მომენტი ეს არარადიაციული ნივთიერებები მავნე. ეს რით ამუშავებენ? იგივე თქვა ბოსნეულს, პესტიციდები, შხამქიმიკატები, სხვადასხვა სტაბილიზატორები, რომელიც სურსათშია და ასე შემდეგ. მე ვიცი ნამდვილად, რომ მაგალითად ძალიან ბევრი არის ნაირსახეობა ბოსნეულის, ძალიან ბევრი ბოსნეულს არა ნიადაგში ახარებენ და ზდიან, არამედ ჰიდროპონიკით. რა არის ჰიდროპონიკა? ეს არის ესეთი როგორ ვთქვათ, უფრო მარტივი ენით აბაზანა, დაბალი აბაზანა, სადაც ზემოდან არის ბადე, ბადეში არის, ესე იგი ეს ბოსნეული ესე ვთქვათ ნერგები და ძირი მისი ამ სითხეშია და სითხე აბაზანაში არის სპეციალურად შერჩეული. ჩქარი ზრდისთვის. კი, ჩქარი ზრდის და იქიდან რა ამოდის ამ ბოსნეულში, რას ისრუტავს, რას აგროვებს? არავინ არ იცი, იმიტომ შემოწმება არ არის. ვიცი რომ თურქები მაგალითად ძალიან ბევრი რომელიც ჩამოდიოდა აქ და ეხლა ნაკლებად ჩამოდიან ჩვენთან. თურქებს ვერ ნახავთ, გარდა ბათუმისა. და იმაში თბილისში ძახოდნენ რომ ჩვენ ამ სურსაც გავიგებთ თურქული არ ყიდულობთ. ეხო ეგრე იყო ალბათ თქვენც დამწრები ხართ ამას. რატომ? აი ეს ეხება მას. თუ სამსახური სანიტარული თავისი შემოწმებით ამ ძლავრი ლაბორატორიული კვლევებით არ იქნება აღდგენილი, სახელმწიფო კიდევ უფრო მილიონებს დახარჯავს
ადამიანთა მკურნალობა, რომელიც შეიძლება აცილებული ყოფილიყო. ბატონო საშა, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს სპეციალური, ასე ვთქვათ, ფორმა და მექანიზმი არის იმისათვის, რომ დაავადებების რაოდენობა ბევრად უფრო მეტი იყოს, ვიდრე ეს შესაძლებელია ჩვენს ქვეყანაში, იმისათვის, რომ ამ კერძო სამედიცინო დაწესებულებებმა იარსებონ? ბატონო თემურ, ვიცით, მე ვერ დავუშვებ იმ აზრს, რომ ესე იგი ასეთი მავნებლობა შესაძლებელია. ვერ დავუშვებ. იმიტომ რომ ყველა ადამიანურ, ჰუმანურ ნორმებს ცილდება. რასაკვირველია. და ჩვენი ყოფა, რა თქმა უნდა, ამ კერძო დაწესებულებიდან სახელმწიფო იღებს გადასახადს და ამით ავსებს ბიუჯეტს, მაგრამ ეს ხო ჩვენი თანხაა. და ჩვენც უნდა ვიზრუნოთ ამაზე. და როცა მიდიან და ყვირიან და პოლიტიკურ ლოზუნგებს ისვრიან, ჯობი ამას მიხედო. ვინ მიდის და ვინ ისვრის ამ პოლიტიკურ იმას? ისევ ძველი მთავრობის წარმომადგენლები, რომლების მიღებულიც არის ეს კანონები. ხო და ეგ არის ჩვენი უბედურება. ეგ არის ჩვენი უბედურება. გეთანხმებით. იფიქრონ ამაზე. იმიტომ რომ იგივე მთავრობის წარმომადგენლების ოჯახის წევრები იგივეს ჭამენ. ისინი ხო სხვაგან არ ცხოვრობენ და ბელორუსიიდან სადაც უკეთესი მდგომარეობა მთელ ევროპაში ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ კაცრი სახელმწიფო კონტროლები არ ვარ ვთქვათ მომხრე იმ რეჟიმის, რომელიც იქ არის პოლიტიკურად, მაგრამ რაც ეხება სტანდარტების დაცვა, აღარ ვიძახო გენმოდიფიცირებულ პროდუქციაზე. სადაც აკრძალულია გენმოდიფიცირებული ბელორუსიაში. და ასე შემდეგ, საუკეთესო მდგომარეობა. შვეციაში მე პირადად როცა ვიყავი კონგრესზე, შევედი მაღაზიაში, ვნახე მაღაზიაში იყიდებოდა ბელორუსიის რძის ნაწარმი. ეხლა იქ რო არის კონტროლი და არის სტანდარტი, იქ ცნობილი შვედური სტანდარტია MPS-3 ეგრეთ წოდებული. იქ სადაც უმკაცესთან და იქ იყიდებოდა. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს, რომ არის უნებელი ჯანმრთელობისთვის. რასაკვირველია. იქამდე ჩვენ თუ არ მივედით, არ გავაკეთეთ ეგა. უარესობისკენ ნოროსებენ წავა, იმიტომ რომ მადა მოდის საჭვლის მიღების დროს. და უფრო მეტი იქნება სურვილი ფულის შოვნის მაბალტიეთ ამ ჟარგონისტის, ვიდრე დღეს არის ხვალზე მეტი და მეტი და მეტი. ნუ როგორც ჩვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ყოველდღიურობა აჩვენებს, სადღაც შეიძლება მე ცოტა უტრირებულად ვაზროვნებდი ამ თვალსაზრისით, მაგრამ მე მგონი მთელი 100% მარტო ფულის კეთებაზე არის გადასული. იცით, ვაბნოთო, მე რა შემიძლია გითხრათ? თუ ზოგადად ვილაპარაკებთ, მთელ სოფლიოში არსებობს აზრი. ეს არ არის ჩემი აზრი, ეს ცნობილია. იქ სადაც არის მხოლოდ კომერციული მედიცინა, იქ აკადემიური მედიცინა კვდება. დიახ. და რას ნიშნავს ეს? ის მას ნიშნავს, რომ დაინტერესებულები იქნებიან ადრე თუ გვიან უფრო შორს თუ წავალ და კიდე შორს. შემოსავალს იქნებიან ინტერესებული შემოსავლით და არა ადამიანის კეთილდღეობით. მაგრამ მედიცინა, თქვათ, ისეთი რამეა და იგივე სანიტარული სამსახური მედიცინის ნაწილია. რასაკვირველია. რასაკვირველია, თქვენ ახსენეთ ჰიგიენა, ხო, სპეციალობა იყო ჰიგიენა. დღეს ექიმი ჰიგიენისტი. ექიმი ჰიგიენისტი გამოდიოდა, ხო, ფაკულტეტი იყო ჰიგიენის ფაკულტეტი. ეხლა არ არის. დღეს აღარ არის. არც ასწავლიან. დიახ. ეხლა ზოგადად ეკოლოგიაზე აქვთ აქცენტი გადატანილი, მაგრამ ეს ეკოლოგია როგორც სპეციალობა, როგორც მიმართულება არ არის. სამწუხარო. დიახ. პოლიციაზე როგორც საფრანგეთში სამწუხაროდ ლაპარაკი ზედმეტია. წარმოიდგინეთ ეხლა ესე იგი იქ ესეთი ამბავია. აი ეხლა გამახსენდა ზოგადად
ნუ ყველა ქვეყანაში და ჩვენთან განსაკუთრებით მაღაზიები და ბაზარი იყო, ხო? და ბაზარში მიდიოდი და ადგილობრივი მოსახლეობის მოყვანილ ნაწარმს იძენდი. დღეს უკვე თბილისში მაგალითად ბაზარი არ არის. ყველა ბაზარი არის სუპერმარკეტი. იმიტომ რომ შემომტანი არის ერთი, იმ საქონლის ბაზარი არის ვიღაცის საკუთრება და მოწყობილი აქვს ისე, რომ იქ ვერანაირი გლეხი, ვერანაირი ადგილობრივი მოსახლე ვერ შევა და იმას რა ქვია, საქონელს, თავის საქონელს ვერ გაყიდის. ეს ერთი ხარია საკითხი. დიახ, გეთანხმები. თუ გახსოვთ ბატონო თემურ, ესე იგი 2003 წლამდე და უფრო ადრე კიდე იყო ასეთი მომენტი. ბაზარში გამყიდველი არ იქნებოდა დაშორი, არ ქონდა ცნობა სოფლის დიახ. ადგილობრივ მასთან რა ქვია ხელმძღვანელებისგან რომ არის ამ სოფლის წარმომადგენელი და და ეს სურსათი მის მიერ არის მოყვანილი. ეხლა აღარ არის ეგა და ვინ გაუშვებს, ვინ შეუშვებს გლეხს იქ? ეს უკვე პოლიტიკური საკითხია. და რო შემოვიდეს კიდევაც, ვინ გააკონტროლებს რა ხარისხის სურსათი? არა, მაგაზე აღარ არის უკვე ლაპარაკი, იმიტომ რომ ის რაც შემოტანილი არის, ხო, საზღვარი და რო ეკითხები ბაზარში სადაურია, სულ არ არსებობს ისა რა ქვია, პროდუქტი, რომელიც არ იყოს აზერბაიჯანი, თურქეთი, ირანი და რა ვიცი მე, საიდან შემოაქვთ კიდე. ხო? ადგილობრივი იქ არ არის. ნუ მე გამომდინარე იქიდან იმაშვები რომ თუ არ კონტროლდება პროდუქცია საზღვარზე და ჩვენ არ ვიცით რა შემოდის იქიდან ადგილობრივი ნაწარმი რომელიც ასე ვთქვათ ჩვენს გარემოში მოყვანილი ხილია თუ ბოსნეულია ბევრად უფრო უკეთესი იქნება ხო? რა თქმა უნდა მაგალითად ავიღოთ ჩვეულებრივი ამბავი პამიდორი დიახ სად არის საუკეთესო პამიდორი, სად იყო? საქართველოში, ნატახტარის რაიონში. აღარ იყიდება, რატო? ინგლისმა იყიდა 20 წლით ექსპორტი. ინგლისში მიდის. ეგ მივიცით ნამდვილად ეგრე. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მეორე ამბავი, ეს დაბინძურება სხვადასხვა ნივთიერებით როგორ მოქმედებს ჯანმრთელობაზე. აი, ეხლა ზუსტად აპრილში გამოვიდა ნომერი ძალიან ცნობილი ჟურნალის Nature Medicine ჟურნალის, სადაც არის სტატია 34 ქვეყნის მეცნიერებმა 100,000-ობით პაციენტებზე გამოიკვლიეს და მოსახლეობაზე. აღმოჩნდა, რომ ისეთი დაავადებები, როგორც არის ალცჰაიმერის დაავადება, პარკინსონიზმი უმრავლეს შემთხვევაში გამოწვეულია და უფრო მეტია იმ მოსახლეობის ჯგუფებში, სადაც ცუდი ეკოლოგიური მდგომარეობაა. ეს დამტკიცებულია 100%-ით უკვე. ძალიან, ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ 24 ქვეყნის დაახლოებით 120 ექიმი მუშაობდა ამაზე. გამოკვლის 100,000-ობით და მტკიცებითი მეცინის პრინციპების დაცვით დაამტკიცეს ეგ, რომ მეტია დაბინძურება და ეკოლოგიური მდგომარეობა ცუდია, მეტია პარკინსონიზმი, მეტია ალცჰაიმერი. აი მე სად წავიდეთ კიდე? ამაზე ესე ვთქვათ, უფრო ნათლად სად ნახავთ ამ პრობლემას? მე აღარ ვიძახი სხვებზე. აღარ ვიძახი ჩემთან მაგალითად როცა მოდიან ორსულები და მე ვეუბნები ბავშვის მდგომარეობა ისეთია, რომ საჭიროებს ჩარევას. რატო? და იცით, მე 79 წლიდან მუშაობ ამ დარგში, ეხოსკოპიის დარგში. შემიძლია ამ წლების განმავლობაში, 57 წლის განმავლობაში გავაკეთო გარკვეული, თქვათ, არასამეცნიერო თქვათ, მაგრამ ჩემი პირადი შთაბეჭდილება მატულობს.
პათოლოგიები, ნაყოფის პათოლოგია მატულობს. და ეს რომელიც უკვე ფიქსირდება იმით, რა ქვია, ამიტომ მომატებულია საკეისრო კვეთების რაოდენობა, რაც ბავშვისთვის ცუდია. ბავშვი დაბადებული საკეისროთი გაცილებით ცუდად ვითარდება, ვიდრე ბუნდები, ეს დამტკიცებულია. რატომ მატულობს? ერთ-ერთი მიზეზი ესეც არა მხოლოდ ქალის სურვილი. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ რაღაცნაირად აღვადგენთ ამას დაჭირდება სანიტარულ სამსახურს დაჭირდება არა 1 და 2 წელი, 10 წლები დაჭირდება, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ცუდია თუ კარგი სხვა არის, მაგრამ ეს იყო 30-იან წლებში დამთავრებული უკვე სანიტარული სამსახურის ჩამოყალიბება და 20-იან წლებიდან 12 წელი დაჭირდა რომ ჩამოყალიბებული იყო, გავრცელებული იყო. ეს იმ დროს შეიძლება 12 არა, მაგრამ 8-10 წელი მაინც დავჭირდება. ეხლა თუ არ დაიწყებს, გაცილებით ცუდ დღეში ვიქნებით ვიდრე ახლა. ნუ ტენდენციას ამ მიმართულებით მე ვერ ვხედავ სახელმწიფოს მხრიდან. ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია არ გაჟღერებულა. და ამიტომ აი თქვენის აზრით გარდა იმისა რომ ნუ უნდა შეიქმნას ეს სამსახური გეთანხმებით აღდგენილი ხო აღდგეს დიახ გარდა მაგისა აი რა გააკეთოს ახლა ჩვენ ვსხედვართ და მაყურებელი გვიყურებს რა უნდა ქნას ჩვეულებრივმა ადამიანმა ესეთ შემთხვევაში პირველია რომ საკითხის გამოტანა. ეს პირველი. არც იცის ბერმა რომ არსებობს პრობლემა. ჩვენ რომ ამას ვლაპარაკობთ, ჩვენ ესე იგი გვინდა რომ ნათელი მოეფინოს ამას. ჩვენ ვიძახეთ რომ ეგ აუცილებელია. რაც უფრო მეტი ხალხი გაიგებს ამის აუცილებლობას, მით უფრო მეტი იქნება შესაძლებლობა შემდგომში. იგივე არჩევნების ხმამისწრებს იმას, ვინც ამ საკითხს დაახენებს. ასე შემდეგ ასე. ნუ ეგ ასე ვთქვათ სამომავლო არის, მაგრამ აი რეკომენდაციის თვალსაზრისით რა შეიძლება თქვენ ახლა როგორც სპეციალისტს გისვამთ კითხვას. აი ესეთი მდგომარეობა ყიდულობს აი ამ სიტყვაზე ვთქვათ ბოსტნეული არის თუ ხილი არის. რამე დამუშავება დაუშვათ არის შესაძლებელი რა შეიძლება რომ გააკეთოს ადამიანმა რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ ნაკლები შხამქიმიკატებით აივსოს თავისი სხეული. ბატონო, პრობლემა იმაშია რომ არც გვაქვს ჩვენ ისეთი ვთქვათ ტესტ სისტემები როგორც მაგალითად ფილოსოფიაში იყიდება. ასეთი პატარა ტელეფონის ხელა დანადგარია, მობილური ტელეფონის ხელა. იქ არის პატარა რკინის ჭხირი, ჩაარჭოფ იმას და გაძლევს ნიტრატების შხამქიმით იმას რაოდენობას. ეგრეთ წოდებული მინი ლაბორატორია. არც სამსახურია, რომელიც ამას თქვა ჩვენი სურვილით გააკეთებს. აი როგორ უნდა იმას ვქნათ, მე არ ვიცი. გარეგნული გარედან არ გამოგარებული დათვალიერებით ამას ვერ ნახავ. პირიქით შეიძლება თქვათ ისეთი იყოს რომ მეტი არ შეიძლება გემრიელესი. აი ერთ მაგალითს გეტყვით. კონდა ჩვენ გასვლითი სესია და კონფერენცია რაჭაში. არაჩვეულებრივი ადგილია, არაჩვეულებრივი ხალხია. შევკრიბეთ ექიმები. და ვეუბნებით, კი მაგრამ თქვენთან რო იყო აქ საბჭოთა კავშირის დროს წარმოება დარიშხანის. და ეხლა დარჩა უზარმაზარი. ხო, ის რაოდენობა ნარჩენების, რომელიც ამას შეიცავს. უკონტროლო აბსოლუტურად. არც სარკოფაგი, არც გატანილი, არც არაფერი. და ხო იცის ის რას იწევს დარიშხანი, ან განსაკუთრებით დარიშხანის ვრცელდება მიწქვეშა წყლებში ხდება. წვიმას და იმას. ხო, გააქვს იქეთ-აქეთ ავრცელებს. რო ნახოთ ეხლა იქ და ანალიზები ჩაატაროთ.
ნახევარი რაჭა მოწამლული იქნება პატარა დოზებით, მაგრამ არის. მაგრამ პატარა დოზა ხანდახან უფრო უარესია. თუ დიდ დოზით გახდება ალბათ ადამიანი, მიხვდება, აქ ვერ ხდება რომ იწამლება. გეთანხმებით. და წარმოიდგინე, რატო დავიწყე ამას და ერთი ექიმი გეუბნება. მე ვთქარი, როგორ შეიძლება ეხლა ამას უნდა მოითხოვოთ დანადგარები, რომ დაადგინონ იქ თქვენ სურსათში რამდენია დარიშხანი და ასე შემდეგ. ერთი ექიმი გვეუბნება, ძალიან კარგი პამიდორი და კიტრი მოდის იმ ადგილას. უგემრიელში ტკბილი. ახლა რა უნდა უთხრა? ეს რატო ვიძახე რომ ინფორმაცია საჭიროა? არის ის რომ დარიშხანს აქვს ტკბილი გემო. და ეს ტკბილი რო არის დარიშხანის გაჟენთის გამო არის. პატარა თუ დიდი დოზით. აი პრობლემა. ამიტომ ინფორმაცია ჯერ ეს ერთი. მიწოდება ინფორმაციის. მეორე, რომ ყველა აღთქვას როგორც საკუთარი პრობლემა. მესამე, ესე იგი, გაიგოს იმ რაიმში რა ხდება, როგორ ხდება. სადაც ცხოვრობს. მესამე, გაიგოს გაკეთა თუ არა, ახლა სერტიფიკატებს არ აძლევენ. რა სურსაც. მაღაზიაში რამდენმა ადამიანმა მოსთხოვა, თქვა, პამიდორზე, კიტრზე, თქვა, ვარხზე ან კოლხზე სერტიფიკატი. სადაც იქნებოდა ნაჩვენები, რა შედის, უმნებელია თუ არა. მე რამდენი წელი გავიდა, არც ერთხელ არ მინახე ესეთ შემთხვევა. მე მომჩივარი კი არა ვარ, და ის ინტრიგანი კი არა ვარ. იმ თუ არ გიდა ინტრიგანობა, თუ თვლი ეს რო ინტრიგანობა, ან არ არის სამსახური, რომელიც ამას ამოცავს, იყავი მაშინ და იყავი ავთ. ეს სანამ არ შეიძლება მოსახლეობის მენტალიტეტი სულ ასე ვიქნებით. გეთანხმებით აბსოლუტურად და აი ეს ჩვენი გადაცემაც ეხლა სუფთა ინფორმაციული არის ჩვენი ტელემაყურებლებისათვის, რომ გააცნობიერონ და გაიგონ. რა მდგომარეობაში ვართ. ერთი არის რომ კი ჩვენ გვჭირდება საკვები, რა საკვირველია, მაგრამ აი ამ საკვების ხარისხი როგორია და ამ საკვების ხარისხის რეგულირება ვისი ვალდებულება არის, ეს ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და უნდა გქონდეს ამისი მოთხოვნის უნარიც. მე გეთანხმებით, მხოლოდ სურსათის უნებლობის სააგენტოს პრეროგატივა თუ დარჩება, შორს ვერ წავალთ. გეთანხმებით. საჭიროა ძალიან მნიშვნელოვანი ზომების მიღება. იმიტომ რომ ეს დამტკიცებულია, მაგალითად გეტყვით შარშან 25 წლის ნოემბერში ძალიან დიდი შრომა გამოქვეყნდა. იმაში რა ქვია, სკანდინავიის ქვეყნებში. სადაც ამტკიცებენ, რომ ადაპტაცია ორგანიზმის მავნე ნივთიერებისადმი უფრო და უფრო შენელებულია. იმიტომ რომ ერთი თაობა, რომელიც მიიღო ეს შხამქიმიკატი, ან ეს მავნე პროდუქტი, დედამ თქვათ, ეს ერთი მამაზე ცალკეა იქ სპერმატოზოიდებზე მოქმედებს, ეგა და შეიძლება გამოიწვიოს გენური კოდის შეცვლა. დედაზე ეს გადადის ნაყოფში. ნაყოფში გროვდება. ის რო დაიბადა ბავშვი, გაიზარდა, იქ უკვე ორგანიზმში ცვლილება მოხდა, რომ ადაპტაცია მოხდარიყო. მეორე თაობა კიდევ უარესად იქნება. და მესამე თაობაზე შეიძლება საერთოდ მოისპოს. აი ეს პრობლემა. გეთანხმებით აბსოლუტურად, ეს ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, მოსასმენი შეიძლება იყოს მოსახლეობისათვის, მაგრამ ეს სავალდებულოა, რომ ჩვენ სწორად და დროულად შევძლოთ გაცნობიერება იმ პრობლემებისა და იმ სამომავლო პათოლოგიებისა და სამომავლო, ასე ვთქვათ, კატასტროფული მდგომარეობისა, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენმა აი ესეთმა უყურადღებობამ, ნიჰილიზმმა, არ ვიცი რა დავარქვა, ხო, აი ამ ჩვენს მე ვიტყოდი სუბუქმა დამოკიდებულებამ პრობლემისა. კი ბატონო.
კი ბატონო, იყოს მსუბუქი დამოკიდებულება, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ ჩვენ ექიმებმა რაღაც უნდა ვიღონოთ, თუნდაც შევიკრიბოთ და ეს დასაბუთებული ინფორმაცია მივაწოდოთ სახელმწიფო სტრუქტურებს და მოვითხოვოთ, რომ დაიწყოს ამ თემაზე, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მზრუნვა. მე გეტყვით ბატონო თომას, ჩვენ მქონდა შეხვედრა არჩევნების წინ, აი ბოლო არჩევნების წინ პარლამენტში. საკმაოდ დიდ თანმიმდევრობის პირთან. ეს ყველაფერი უთხარით, მაგრამ არავითარი რეაქცია არ იყო. არავითარი. ეხლა ძალიან ბევრ ადამიანს ესარება ეს ერთი რაღაცის გაკეთება. მეორე, ბევრმა არ იცის ეს ყველაფერი. მესამე, თუ გახდა ბავშვიავად ან ნებისმიერი ოჯახის წევრია, თუ რამხნარ თუ გახდა ავად, მაგრამ იმაზე კი არ ფიქრობს, რომ შეიძლება არ გამხდარიყო ავად. და მომავალში რო არ გახდეს ავად, რაღაცის გაკეთება საჭიროა. ამაზე არ ფიქრობენ. გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე. თქვენს მადლობთ. მართალია მძიმე მოსასმენი ინფორმაციისათვის, მაგრამ ეს საჭირო და სავალდებულო არის და მე თხოვნით მოგმართავთ, რომ ჩვენ გავაკეთოთ კიდევ ერთი გადაცემა, აი რა ტიპის დაავადებები არის ასე ვთქვათ ცნობილი, რომელსაც იწვევს აი ეს დაბინძურებული საკვები ნივთიერებები და იქნებ უფრო აქტიურად შევძლოთ მოსახლეობას მივაწვდინოთ. ეს მხოლოდ პრობლემის ერთი ნაწილია. ჰაერის დაბინძურებას უნდა იყოს ჩათვლილი. აუცილებლად. წყლის დაბინძურება ჩათვლილი იყოს. კი, მაგ თემაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად. უამრავი რაღაც. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მძიმე მდგომარეობა არის ის, რაც კონკრეტულად თბილისშია. ხო, მე აღარ ვიძახი, თუნდაც მარტო ის, რომ თბილისიდან რო გადიხარ, სულ სხვა გარემოში ხვდები და სხვანაირად აღიქვავ, ხო? ჰაერს და ის კატასტროფული მდგომარეობა, რომელიც თბილისში არის ამ თვალსაზრისით, ამას არ ვიცი, როდის შეძლებს ჩვენი საზოგადოება ამ საკითხზე გაერთიანებას, ამას დრო უნდა გაერთიანდეს. იმიტომ რომ უნდა ჩავთვალოთ, ჩვენ ვართ ძალიან ძლიერი მტრის წინაშე. ეს უნდა აღიქვათ როგორც მტრის შემოსევა. გეთანხმებით. აი ძალიან ბევრი ცვლილებები მიდის და მე იმედს ვიტოვებ, რომ აი ეს კოსმოსური ცვლილებები, ენერგეტიკული ცვლილებები, რომელიც ხდება, რომელიც ჩვენზე მოქმედებს, ეს დადებით შედეგს გამოიტანს. მერტმაკნას, ძალიან დიდი მადლობა. თქვენც მადლობთ. დღევანდელი გადაცემისათვის თქვენც მადლობა პატრიცემულო ტელემაყურებლებო, მართალია მძიმე ინფორმაცია იყო, მაგრამ ეს საჭირო და სავალდებულო, ამაზე უნდა ვიფიქროთ და უნდა ვიზრუნოთ კიდევაც. გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.